ეთერში ანიჭ ერის დღიურები და მოგესალმებით ყველას შუადღე მშვიდობის ეთერშია თაკო მელიქიშვილი და მოგეხსენებათ ყოველ სამშაბათ საღამოს 10:00-ზე და რუსთავი ორის ეთერში ყველაზე მეგა შოუ ნიჭერი და ნუ თავისთავად იქ და გამომდინარე ჩვენ ამ პროექტის რადიო პარტნიორები ვართ ყოველ ხუთშაბათს ჩვენს ტალღას ჩვენს გადაცემას სტუმრობენ ნიჭიერები რათა უკეთ გაიცნოთ ისინი ჩვენი ეთერის მეშვეობითაც ასე რომ მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ ვის რადიო მიმღებით ახლა ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე არ დაიდარდოზე არის მომართული და მსურს წარმოგიდგინოთ ესე იგი დღეს ორი სტუმარი გვეყოლება რიგით პირველი სტუმარი ეს გახლავთ ჯაბა ნიკურაძე ჯაბა მოგესალმები მოგესალმებით. საღამო მშვიდობის პრინციპში უკვე, იმიტომ რომ 6:20 წუთი ხდება, ცოტა დავაგვიანეთ, ესე იგი გადაცემის დაწყება და როგორ ახარ? მოგესალმებით ყველას, მოგესალმებით თქვენს მსმენელს. მინდა გითხრათ, რომ შესანიშნავად ჩვენი განწყობაზე და რა ვიცი. ძალიან კარგი. მიხარია, რომ გვესტუმრე. ესე იგი, შენ ხარ ამ სეზონის მეხუთე ოქროს ღილაკის დაიმსახურე შენ ხო და მინდა მოგილოცო ჯერ აი რაღაცა მოლოცვით დავიწყოთ და თავისთავად წარმატებები მინდა გისურვო. მოდი ჯერ გავაცნოთ ჩვენს რადიო მსმენელებს. რამდენი წლის ხარ, სად დაიბადე, სად ცხოვრობ და რა თქმა უნდა, ხო ილუზიონისტი. ჯაბა. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოლოცვისთვის. მე ვარ 26 წლის სამტრედიიდან და როგორც პერფორმანსში ვამბობ მუშაობ გარემოს დაცვაში და დიდ სცენაზე ესე ვთქვათ პირველად შევდგი ფეხი რო იტყვიან და აქამდე ვიწრო წრეში ვაკეთებდი ფოკუსებს ეხლა რაღაც გამიჩნდა იმის რომ აი რა საკიდან აკეთებ აი ამ ფოკუსებს ასე ვთქვა და აღმოაჩინე რომ ნიჭი ქონდა ნუ თავიდან ჯერ დაინტერესდი ხო თავის და ახლობით აი გარდატეხის პერიოდიდან აი 15-16 წლიდან სკოლაში და დაინტერესდი უფრო რა თქმა უნდა აი აი გახსოვს აი ეს მომენტი როცა დაინტერესდი ამ თემით ნიჭიერის ერთ-ერთი მონაწილე იყო ილუზიონისტი. როდესაც უყურე დამაინტერესა რაღაცები და უფრო სერიოზულად მაქედან ნიჭიერიდან შევხედი ამ ყველაფერს და მაგის მერე უფრო მოეკიდე სერიოზულად ამ მაგას. და ის როგორ მოეკიდე აი სერიოზულად? აი უკვე ხდება ეს ყველა შეება მეც დავინტერესდე, მაგრამ არ გამომივიდეს. ანუ დაიწყე ინტენსიური ძებნა ინტერნეტის საშუალებით YouTube-ი და სხვა აპლიკაციების საშუალებით რაღაცები არსებობს მოვიძიე ადამიანები რომლებიც მომცეს რაღაც მინიშნებები და რაღაცები ამ ფოკუსების ხრივ და აქედან ნელ-ნელა რაღაცები მეც ასე ვთქვათ დამუღამე როგორც ამბობენ მომენტომ მაქსიმალურად და ყველა მხრიდან ვცდილობდი რა ყველა მხრიდან ვცდილობდი რა რაღაცეები მესწავლა ახალი ყოველთვის და გამეოცები და მე შემდგომ ჩემი მაყურებელი ცოცხლში მაგრამ მაინც დადებითი ემოცია მოდიოდა მე ამდან და ეს იყო ზუსტად ის მუხტი რომ გადამადგმევინა ეს ნაბიჯი რომ გავსულიყავი ნიჭიერის სცენაზე და გამეცნო ეს ფართო წრისთვის. ანუ ეს შენი სურვილით მოხდა ეს ყველაფერი. თუ მეგობრებმაც და იგივე ოჯახის წევრებმა გირჩიეს, რომ შენ გაქვს ნიჭი, შენ ხარ ნიჭიერი და შენ უნდა გამოხდე ნიჭიერში. კი, კი, ანუ ჩემი სურვილიც იყო და რა თქმა უნდა, ბიძგი იყო მეგობრებიდანაც, რომ მეუბნებოდნენ, რომ სადღაც უნდა გახვიდე და ეს უნდა აჩვენო ფართო საზოგადოებას და მე ავდექი და გამოვედი და არის შედეგი დღეს რაც არის დადგა. კარგი, მე როგორც ვიცი დღეს წარმოგვიდგენ ხო რაღაცა ერთ საინტერესო ნომერს. დიახ, დიახ. გაგვაოცებ მე და ლაშას. დიახ, დიახ, შევეცდები. ვიტყოდეთ ახალი სიმღერებით მოდიან ხოლმე ჩვენთან სტუმრად და რაღაცა. ჩვენ ახალი ფოკუსებით. ხო, ილუზიონისტი ჯაბა გვესტუმრა რომელმაც ესე იგი ჟიური გააოცა და სრულიად საქართველოს ვინც უყურებს ნიჭიერს და დღეს ახლა ეს ყველაფერი არ დაიდარდოშიც ჩვენ სტუდიაშიც დატრი ალდება და ნახოთ ახლა რამდენად გაოცებული დავრჩები. კარგი, როგორი ნომერი იქნება? ანუ ამ ფოკუსისთვის უფრო ექსპერიმენტს დავარქმევდი ფოკუს ნაკლებად. დამჭირდება თქვენი ტელეფონი რომ მათხოვოთ თუ შეიძლება. კარგი, ჩემთან. მას მე მოვალე ახლა შენთან მოიწონდემ. ბლოკი ავხსნათ. კი, რა თქმა უნდა, ბლოკი მომიხსენ თქვენს ტელეფონს. კარგი და მოდი თან აგვიხსენი ახლა რა იქნება. ანუ მე რაღაცა დავწერდა, ამ დროს ვინმე დაინახა საქართველოს დავწერდა. ბოლოს ყველა ვნახავს რა, პირობას ხო. ბატონო, კარგი. ვნახოთ. ვნახოთ რა წერს.
So. Okay. Ай, эх. Ахали музыкалури цамқони хос. Мис режиссёр. Ай, ну витроде цамқони. Тас телефони агар гауснат, блоги агар мохсат, сара ме кеткис, карги? Карги, карги. Тай чемс телефон шехнахет, ме гауснни, ай камерам даафиксирос, камерები გვიყავს. Мати, ваша даафиксиряба. Калькуляторс гауснни, сарац арафери арцария сайтет. Та тако миндаро ай небисмери самнишна рицпи агрипо ак. Калькуляторი არის ახლა გამოიწვა. Ара, ნებისმიერ სამიშენ რიცხვს აკრიფეთ. 3 ციფრი, ხო? ნებისმიერ, რაც თავში მოგიოთ აი ენდომ აკრიფეთ, სამიშენ რიცხვს ნებისმიერ. და მიაწექით მიმატებას. ამას დავუმატეთ ნებისმიერი 4 ნიშნა რიცხვი ენდომ რაც თავში მოგიოთ. და მიაწექით ტოლობას. რას მიაწვა? ტოლობას. რაც რიცხვი მიიღეთ, ეხა მინდა რომ გამრავლებას მიაწვეთ. და ეს რიცხვი გამრავლოთ რამე ორნიშნა რიცხვზე. მიაწექით ტოლობას. კიდე რაღაც რიცხვი ექნება და ეხა კიდე ერთხელ მინდა რომ მიმატებას მიაწვეთ. აჰა. და ამჯერად მივამატოთ ოთხნიშნა რიცხვი კიდე, ოთხნიშნა რამე, რაც მოგინდებათ თქვენ. და მიაწექით ტოლობას. Mhm. So მეტი აღარ გვინდა, შევხედა უბრალოდ ეკრანს რა ციფრი მივიღეთ. შეგვიძლია რომ წავიკითხოთ ეს ციფრი? მოდი წავიკითხოთ. 18 მილიონ 112021. მე ასკერდ ვერ წავიკითხავდი. 18 მილიონ 112021. რო შევხედოთ რამეს ხო? არ მითხე ხო ჩემ ტელეფონში. არა, რამეს ხო არ გვაგონებს ეს რიცხვი? ჩემს ვალებს. საკმაოდ დიდი ვალე. რეალურად რაღაც თარიღს გავს თუ არ ვცდები, ნახეთ. კი. აკვირდით. 18 დღეს 18 დღეა. ეს არის. კი ბატონო, დღეს არის 18. 18 რიცხვი მე 11 თვე არის და ეს არის და 2021 წელი. თქვენ დაიწყებით არითმეტიკული მოძრავები შეახსნათ მეგად დღევანდელი თარიღი. კი ბატონო. მე თქვენს ტელეფონში რაღაც დავწერე წერენ. შეგიძლიათ გახსნათ თქვენი ტელეფონი და აშენოთ კამერასაც რა წერია თქვენს ტელეფონში. სად უნდა იწერო, სადაც წერო? ბოლოს ზარი გაუშვო, სწორად ზარი მაქვს გაშვებული, სადღაც და აი ნახეთ სად არის ზარი გაშვებული ბოლოს. ოი, მე არ არსებობს. შოქში ვარ. ნახეთ. გონი საინტერესო იყო. ერთს კარტ შემოგთავაზებთ კიდე. კი, ძალიან საინტერესო იყო და არ ვიცი მართლა რა ვთქვა. გაოცებული ვარ. ერთსაც ბანკოთი შემოგთავაზებთ. ერთ ბოლოს. რადგან ილუზიონისტი დასტის გარეშე არ მოწავს. მოდით ესეც რაღაც გავაკეთოთ თაკო ნახე. ჯერ ამ დასტას არ გავხსნით. ბოლოს გავხსნით და ნახოთ რა მოხდება ამ დასტაში. ზოგადად დასტაში არის ორი ფერი. არის წითელი ფერის კარტები, არის შავი ფერის კარტები. თქვენ უნდა მოირჩიოთ ახლა ერთ-ერთი ფერი და რომელსაც დამესახელებთ, იმას გავყვებით. ან შავი, ან წითელი, რომელი გინდათ? შავი თუ წითელი? წითელი. წითელი. საინტერესოა, წითელ ფერში ორი არჩევანი გაქვს. არის გული, არის აგური. აგური. გული თუ აგური? აგური. დაზუნებული ხარ. კი. აგურშიც არსებობს ორი არჩევანი, არის ნახატიანი კარტები, არის რიცხვიანი კარტები. იყოს ნახატიანი. ნახატიანი აგური. ანუ მივედით უკვე იქ რომ და თქვათ კონკრეტულად კარტი. არის აგური, არის ნახატიანი და რომელი ნახატიანი აგური არის ეგ? იყოს დამა. დამა აგური, ხო? აი, იცით რა უნდა გითხრათ, საკო, მე თქვენთან გადაცემაში რომ მოვდიოდი დღეს, დამჩქარობდი რა. ფიზიკურად ფოკუსის მომზადებაც ვერ მოასწარ. ამიტომ აქ რო შემოვედი თქვენთან გადაცემაში რომ შემოვიდოდი, რაღაცა ერთი კარტი გავხსენი და გადმოვატრიალე. და თქვენით ამოვდებ გადმოტრიალებულად. დანარჩენი კარტი არა, ერთი კარტი. არ მახსოვს რა კარტი იყო, მოდი გავხსნი და შევამოწმოთ რა კარტი არის გადმოტრიალებული ამ დასტაში. ლაჟდა. მიშვენეთ. ეს გავხსნი. და კამერამაც ცოტა დააფიქსიროს, ნახე, ყველა კარტი არის ჩვენ მდგომარეობაში. ხოდ ერთი კარტი ბოლოში უკან ამოვდევი. აი ესე გამოძიერებული ნახე რა კარტია.
მაგრამ ჩვენ დამსახელეთ. აი საინტერესო სტუმარი მყავს მეგობრებო, ეს სტუმარი არასოდეს არ მყოლია მე. ბრავო, ეს ადამიანი მართლა ძალიან ნიჭიერია. იქნება და გადაცემის მერე მასწავლო. ნახოთ როგორ გოვიქცევი. დაუბრუნდები ჩემს ადგილს. ბრავო ჯაბა, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. ვაშა, როგორი იყო? აი ძალიან მაგარი იყო. თან გაოცებულიც ვარ. მერე არაერთხელ გადავახვევ მე ამ გადაცემას, მართლა ძალიან მაინტერესებს როგორ გამოვიდა ეს ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა თქვენ გადაცემაში მოწვევისთვის და პირიქით მადლობა შენ. და როგორია შენ სამომავლო გეგმები? ჯერჯერობით და გავყვე პროექტს, რაც შეეხება. ანუ აი ამ პროექტში სანამ ხარ თბილისში იმყოფები, ხო? დიახ, დიახ, ვემზადები მხოლოდ პროექტში ვარ, ჩართული სხვა აფეთქება. აი შემდეგი ეტაპისთვის უკვე იცი რას გააკეთებ? უკვე წარმოდგენილი გაქვს? უკვე დაწყებული მაქვს მზადება შემდეგი ეტაპისთვის, ორი დღეა უკვე რაც დავიწყე. და ბევრი დროც არ არის დარჩენილი ნახევარ ფინალებამდე, ლაივამდე სადღაც 2 კვირა არის დარჩენილი და მაქსიმალური სამზადისი პროცესი არის, არა მარტო ეს ჩემთვის, ყველა მონაწილე ემზადება უკვე ნახევარ ფინალებისთვის. შენი ფავორიტი მონაწილე თუ ყავს? ეხა თვალყურს ალბათ ადევნებ ამ პროექტს თავისთავად, ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი იღებს მონაწილეობას და თუ გამოარჩევდი ვინმეს? მონაწილე? ძალიან მომეწონა რუბიკის კუბი, რო აწყო ბავშვმა, რო სოფლიო რეკორდი მოხსნა, მე რა თქმა უნდა საოცრება იყო. ასევე მომეწონა თინათინ ბასოშვილის გამოსვლა ოპერა იმღერა ძალიან ლამაზად და კარგად. ერთი კონკრეტულად ესე მიჭის დასახელება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მართლა გასაოცარი ნომერი იყო ჩვენს სცენაზე ნიჭიერში და ეს ერთს ვერ გამოვარჩევდი, იმიტომ რომ მრავლად არიან ესეთი ნიჭიერი ადამიანებია. და თულია ერთი გამოვაჩიო. გასაგებია, თუმცა ყავს მაინც რამოდენიმე ფავორიტი, ესე იგი როგორც მივხვდი. და რო დასრულდება ნიჭერ, წარმატებს გისვებ, შემდეგი ეტაპი ვიცით უკვე რა როგორ გავაგრძელებთ თუ არა? შემდეგი ეტაპი ნახევარფინალია და შემდგომ უკვე მაყურებელზე იქნება დამოკიდებული. გადავალთ მონაწილეების შემდეგ ტურში თუ არ გადავალთ, იმიტომ რომ უკვე უშუალოდ ზარები წვეთს. კი, მართალია ჟიურის ერთი ადამიანი გადახავს, მაგრამ საპირველ რიგში ზარები წვეთს და შემდგომ ჟიურს გადახავს ერთი ადამიანი, როგორც ის. მოდი ახლა ჩვენი ეთერის მეშვეობით მიმართე შენს გულშემატკივრებს, ვინც ახლა გისმენს, ვინც აქამდე გულშემატკივრობდა, ვინც ახლა უფრო გულშემატკივრებს, ვინც ახლა თუნდაც უყურებს ჩვენს გადაცემას და ნახა ეს ორი ძალიან ისეთი საინტერესო ნომერი, რომელიც შემოგთავაზე. დიახ, პირველ რიგში ყველას მინდა რომ მადლობა გადავხადო ჩემი გულშემატკივრობისთვის და მე ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ მათი იმედები გავამართლო და მათი როგორ თქვა, მოლოდინი გამართლო, მოკლედ. მათი მოლოდინი გავამართლო. ამისთვის დაწყებული მაქვს მზადება, ეხლა თავიდან ფეხებამდე ჩართული ვარ ამ საქმეში, ვითყვიან რა. ხო. და ყველაფერს ვიზავ ამისთვის. კარგი, და პროექტის დასრულების შემდეგ? პროექტის დასრულების შემდეგ, როდის დასრულდება, მე როდის გამომეთიშები პროექტს ეს? იქნება და გაიმარჯვა კიდეც და იყო. არ ვიცი. ნიჭერი 2021. ეს თუ ესე მოხდა, არ ვიცი, ვერ ვიტყვი, ვერაფერს ვერ ვიტყვი, ჯერ მაგას ვერ ვიწინა სამეთოდო. ჯერ მოკლედ ჩართული ხარ ამ პროექტში და დანარჩენი უკვე შემდეგ, ალბათ ცხოვრება მოიტანს, როგორც მეხვდი. თუმცა ეს ის არის, რაც გიყვარს, ხო? დიახ, ეს ის სფერო არის, ასეც მიყვარს და სიამონებით ვაკეთებ ამ ყველაფერს. კარგია. მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის, ბევრი წარმატებები მინდა გესურვო. მადლობა. დაგემშვიდობები. მადლობა თქვენ და მადლობა თქვენს მსმენელებს. ისე უსმენ ხოლმე არ დაიდარდოს. დიახ, დიახ, უსმენ. ხარ ჩვენი მსმენელი ესე. დიახ, თქვენ უნდა ბავშვობიდან უსმენ არ დაიდარდოს. მართლა? კარგია. ჩვენი გადაცემის სტუმარი, ანუ შეგახსენებთ, რომ ეთერშია ნიჭიერის დღიურები ყოველ ხუთშაბათს 5 საათზე, ხოლო ყოველ სამშაბათს აღმოს 10 საათზე რუსთავიორის ეთერში და დღევანდელი ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი გახდათ ჯაბა ნიკურაძე. მე კიდევ ერთხელ ბევრი წარმატებები მინდა უსურვო ამ ადამიანს.